გაშვეთის წინ ლოთმა სანდროამ არაყის ფული მთელ დღეს აგროვა. Მერე დაუსხეს დიდჭიქაში და ადამიანი მაინც მარტოა. Მიდგა კუთხეში სიტყვის უთქმელად და სავსე ჭიქას ცოტა ადროვა, მერე გადახკრა სულ მოუთქმელად. Ადამიანი მაინც მარტოა. Ნუ მეკითხები ასე რატოა, ვინ ჩაწიხლა, ვინ დატოვა, როგორც კი ცოტას წაიფორთხილებს, ადამიანი უკვე მარტოა. Არ უნდა ამას დიდი მიტინგი, ჭკუათმყოფელმა ვინც კი სანდოა, იცის ყალბია ბევრის ტიკტიკი, ადამიანი მაინც მარტოა. Მავანი ისევ ფეხს აბაკუნებს, მავანი ისევ მხოლოდ ღადოა, დრო მაინც ყველას კუთნილს არგუნებს, ადამიანი მაინც მარტოა. ზოგს ნინო უყვარს, ზოგს ქეთევანი, ზოგისთვის გონჯიც ბრიჯიტ ბარდოა, ვის დაფნა ერგო, ვის სატევარი, ადამიანი მაინც მარტოა. Ზოგს აიაზმა ასვეს, აბკურეს, ზოგს დავიწყების თოვლმა ათოვა, სიბერე კარს რომ მოგიკაკუნებს, ადამიანი უკვე მარტოა. ქვეყნად რამდენმა ხატა აშენა, სიტყვა და ფერი მოაჯადოვა ისევ ოცნების გადასარჩენად, ადამიანი მაინც მარტოა. Თუ ვინმე დიდი კაცი გამოჩნდა, თუ ვინმე ერი სადიადოა, გახსოვთ პოეტი როგორ გადმოხტა, ადამიანი მაინც მარტოა. წუთი სოფელი თავის გზით მიდის, თვალსაწიერიც უფრო ფართოა, ყველამ ჩახედო საკუთარ სინდის, ადამიანი მაინც მარტოა. ჭიქა ღვინოზე თავის შექცევით ფიქრებს, რომლებიც სახიფათოა, ვაირო მაინც ვერ გაექცევი, ადამიანი მაინც მარტოა. მე ჩემის თავის არც რა დარდი აქვს, მაგრამ არ ახსოვს მრავალ დარდიმანდს, დრო იყო ძმა საფლავს უთხრიდა, დრო იყო კლიტე ეპყრა შადიმანს, ვის რაში უნდა ჩემი ტრაბახი, ან აყვირებით, ან დაყუჩებით, დარჩენილი ვარ ქვებზე კალმახი და ახეული მაქვს ლაყუჩები, განწმინდეს, ნათლეს, რა არ იღონეს. Ai șmac mama în țarmia tova, vțeru cu bevrgel nat cu am striconeps, adamiani mai în smartoa, rațunda aș robedis, horbali, bolo arcivi mai în scatoa, pizari puhe, da camon pali. Ადამიანი მაინც მარტოა, მე ჩემსას ვიტყვი, გინდა მომკალი, სამყარო, აი რაც უზადოა, ცაზე ოცნებით ვარსკვლავთ მომკელი, ადამიანი მაინც მარტოა. ქაშვეთის წინ ლოთმა სანდროამ არაყის ფული დიდხანს აგროვა. მერე სლოდინში ადამიანი მაინც მარტოა. Ცა მოკუფრული და საავდროა, დგას მობუზული მთრალი სანდროა, და ეკითხება გამომვლელს, ახლა რა დროა. Არც მიფიქრია რამე ახლის თქმა, მე რა თავს ვახლი ასე რატოა. მიდის ქუჩაში კაცი და ძახლი, ადამიანი მაინც მარტო.